მოხდება თუ წონაში მუდამ მოვიმატებთ? წონაში მომატება ძირითადად ასოცირებული არის მრავალ პრობლემასთან, მაგრამ რა დონეზე ჩნდება ეს პრობლემები? 50 კილოგრამი, რომელიც ზოგისთვის ნორმა არის, ან ზოგისთვის დაბალი, მაგალითად დაბალი ადამიანებისთვის და ქალებისთვის ეს ნორმა, მაგრამ მაღლების უშლება პრობლემა იყოს, რადგან მათში ამ დროს განვითარდება იმუნიტეტის შესუსტება, ასევე ენერგიის ნაკლებობა და ჰორმონული დისბალანსი. 70 კილოგრამი უკვე უწოდებენ ოქროს სტანდარტს. ეს არის ნორმალური წონა, სადაც ჩვენი ორგანიზმი საუკეთესოდ მუშაობს. ამ წონის ადამიანები ყველაზე დიდი ხანი ცხოვრობენ. ამ დროს სიარული, ვარჯიში პრობლემას არ წარმოადგენს. გული მშვენივრად მუშაობს. 100 კილოგრამი უკვე ზედმეტ წონას უწოდებენ. ამ დროს BMI 30-ზე მეტი არის. ნიშნავს, რომ ხშირი არის მეტაბოლიზმის შენელება. ანუ ცხიმის დაგროვება უფრო მარტივი ხდება. სიარული და კიბეებზე ასვლა უკვე რთული ხდება და გულის შეტევების რისკიც იზრდება. 150 კილოგრამზე უკვე სიმსუქნის ძიმე ეტაპი არის. ამ დონეზე მოძრაობა და სირბილი უკვე რთული ხდება. სხეული მუდამ დაღლილია და ძილიც და სუნთქვაც უკვე შეფერხებული არის. სიცოცხლის ხანგრძლივობა ძირითადად 10-დან 15 წლამდე არის შენელებული და დიაბეტი გარდაუვალი არის. 200 კილოგრამი არის კრიტიკული სიმსუქნე. ამ დროს შეუძლებელი არის გადაადგილება, ამიტომაც დამატებითი ხელსაწყოები არის საჭირო. სიცოცხლის მიმოქცევა არის შეფერხებული და მრავალი ორგანო მათ ფუნქციას კარგავს. ფილტვები არასაკმარისი ხდება და ამიტომაც ზემეტი აპარატურა არის საჭირო. 300 კილოგრამი არის უკიდურესი წონა. ამ დროს დიდი პრობლემები ჩნდება. 40 წელი არის მოკლებული შენს ხანგრძლივობას. უმეტესობა ადამიანი ამ წონას ვერ უძლებს. იმუნიტეტი პრაქტიკულად აღარ არსებობს, ანუ ნებისმიერი ინფექცია შენში დაგემართოს და საჭმლის მონელებაც კი შეფერხებული არის.